მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს პოგერის კარტი, ჩვეულებრივი კარტი, ეს არ გეგონოთ ხელწამოსაკრავი, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ მასაც აქვს თავისი მნიშვნელობა და ითავსებს ტაროს ინფორმაციასაც, ტაროს მნიშვნელობასაც. Randentas tviton mastebi gvanan ertmanets. Ai magalitat pogeris kartshi qavebi taroshi aris khmlebi. Guli gulebi taroshi aris tasebi. Aguri taroshi aris monetebi da ase shemdeg. Kargit. Ese igi chven saubrobt raze. Ras unda elodot akhlo periodidan. Uakhloves periodshi. Ra modis tkvenken. Რას უნდა ელოდოთ და როგორ უნდა დახვდეთ? Რა მოდის თქვენკენ? Როგორ ხედავთ თქვენ პირველ რიგში? Მოდით შევეკითხოთ, როგორ ხედავთ თქვენ პირველ რიგში? Თქვენ როგორ ხედავთ? Თქვენი ფიქრები, თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა, რა მდგომარეობაშიც იმყოფებით? Ფიზიკურია, სულიერია თუ რაც არის? Თქვენი მდგომარეობა. Იმედი გაქვთ რომ კონკრეტულ პიროვნებასთან დაგილაგდებათ ცხოვრება, დაგილაგდებათ ურთიერთობა, გაჩვენოთ? Აი ნახეთ. Იმედი. Ვალეტის გული, ეს არის იმედი კარტში. Ხოლო კვერთხების მეფე, ანუ ჯვრის მეფე, ეს არის მამაკაცი თქვენს ცხოვრებაში. Რა თქმა უნდა, ეს გაშლა აი ამ ინფორმაციის საფუძველზე ეხება ქალბატონებს. Ქალბატონებისთვის არის ესე იგი თქვენი ფიქრი, თქვენი იმედი, რომ იქნება ყველაფერი კარგად, ნახოთ აბა. Და თქვენ გეფიქრებათ ამ ურთიერთობაზე. Სხვათაშორის ექვსიანის თასები ჩანს, ექვსიანის გული, ეს არის შეხვედრა დღის სინათლეზე. Განაგრძოთ თქვენი გრძნობები მის მიმართ. Თქვენი გრძნობები მის მიმართ. Ამ ეტაპზე დაპაუზებულია ურთიერთობა. Შეიძლება რაღაც უთანხმოება მოხდა თქვენ შორის. Ტუზის მონეტები ჩანს აქ, გზა ჩანს დაახლოვების და რაღაცა სიკეთის ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. Შვიდიანის კვერთხები ჩანს აქ. Კარტში ეს არის ცრემლი. ზოგიერთ შემთხვევაში არის ფინანსური რაღაცა მცირე თანხა, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს არის ცრემლი. ცრემლი, როცა ადამიანი ნაღლობს, ნერვიულობს რაღაც ურთიერთობაზე, კონკრეტულ პიროვნებაზე, რა იქნება, როგორ იქნება, დაბრუნდება თუ არა და ასე შემდეგ. Მის ნაბიჯებზე მოკლედ ფიქრობთ. Იმედი რომ არის დარწმენა მის დაბრუნებაზე, ეს უკვე კარგია. Იმიტომ რომ როცა იმედია, ხო, იქ უკვე ვიზუალიზაციაც არის გარკვეულწილად. Მოდით შევხედოთ ახლა მისი ფიქრები, რამდენად სურს ამ ადამიანს თქვენთან დაბრუნება, ხო? თქვენ კი გაქვთ იმედი, თქვენ გაქვთ გრძნობები, მაგრამ მოდით შევეკითხოთ მის გრძნობებზედაც. უახლოვეს პერიოდში მისი დაბრუნება არ დაბრუნება, თქვენი ერთად ყოფნა არ ყოფნა და ასე შემდეგ. როგორ ხედავს კარტი? მისი გრძნობები მაინტერესებს? კი ბატონო. Არ ჩანს მისი გრძნობები, აი ნახეთ. Ჩანს მისი გრძნობები. სხვათაშორის ეს არის შემდგარი პიროვნება, საქმიანი პიროვნება, თავისი საქმე აქვს. მაგრამ ამავე დროს არის იმპულსური ადამიანი, ძალიან ემოციური, ძალიან გრძნობიარე. მიმდინარეობს ტაროს გაშლა ქალბატონებისთვის. რაღაც პარტნიორული ურთიერთობა აქვს თავის სამსახურთან დაკავშირებით და ის ფიქრობს პარალელურ რეჟიმში ფინანსურ კეთილდღეობაზე დაც. Და ვნახოთ თქვენ მისთვის როგორი ქალი ხართ. ნახოთ აბა შევეკითხოთ. ნახეთ. თქვენ მისთვის ხართ ასე აი რაღაცნაირად ამოუცნობი ქალი, იცით? რაღაცა კითხვის ნიშნები აქვს. რთული ქალი ხართ თქვენ მისთვის, ამოუცნობი, წაუკითხავი წიგნი და ეს ძალიან კარგია. ძალიან კარგია, როცა მამაკაცი გრძნობს, რომ საინტერესო ქალთან აქვს ურთიერთობა. თქვენ ხართ ასეთი. ასეთ ქალს ადვილად ვერანებებენ თავს. Და ყოველთვის აი ასე უნდა იყოთ. ცოტათი უნდა აეჭვიანოთ.
Tu ar aiciuia nept, da, tum tlianat, da, i harge, bitam tlianat, ca muam, șav nept, tu când scurs nu obeps, aseti mama, gats. Uintereso, uintereso, gahte, bit mistuis. Uintereso, da, i mahsoretes. Nu tu rat, ca mauda, aradis titi siguarul. Rosa titi siguarul, ia. Mașinul cu agargamoic ideba, is mama, gatsi, magalta di masrom. Ramdinat sa intereso tu u intereso igos kali mistuis. Ragats rotsa didi siqvarulia qvelaperze khuchavs tvals. Qvelaperze. Magram rotsa siqvarulits ari naklebi, mashin uqve sa intereso unda igot ra. Ai ase maints unda daintereso, ase unda daabat. Amakatsi chota ijvianobit chota ragatsa interesit da chota rom ar gamoachinot tkveni gznobebi bolomde. Tundats ai dghedagame Su picrobit am mamagatse, mai ins arunda acvenot, arunda da anahodes. Este calim ters. Rom, arvisi meți merideva, uspat ca maxenda. Este calim ters, ai aset comentars. Rugur gadrulo benise, rugur migvirs. Rom, gamodiharto, actat queni nazih mitoda, titkos mețnieri igotoda, me mețnieru baze. Pretenzia arasodes arts mkonia. Imitoro. Qvelaze didi mtsodneebits ki. Ekhla agar maxsendeba romelma tkva es psikhologma vitsi is rom araperi ar vitsio. Es aris sinamdvile. Vitsi is rom araperi ar vitsi, me tavs arudeb ro vitsi. Me vambob chemi tskhovrebisuli gamotsdilebidan. Rom mamakats arasodes arunda gadaushalot tkveni guli. Buketivit. Imitor, uintereso hteba es urtiertoba, itzit. Uintereso. Agarapeli agar rcheba, sa intereso, muhti kho unda igos, sa urtiertoba muhti kho unda igos. Kargit, davanebot ekhla vigatsebis komentarebis garchebas ak tavi da chvens temaze visaubrot. Anu chven saubrot raze, konkretul situatsiaze, konkretul urtiertobaze, rotsa tken elodebit misgan nabijebs. Ak chans როგორც გითხარით, მამაკაცის ფიქრები, გრძნობები თქვენს მიმართ. Და თქვენ ხართ საინტერესო მისთვის. Კითხვის ნიშნები აქვს მას ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, მოუსვენრობა აქვს ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. Ხანდახან გაღიზიანებულიც არის და შეიძლება გეგონოთ თქვენ რომ სულ წავიდა თქვენი ცხოვრებიდან, მაგრამ არა, უბრალოდ ვერ უძლებს აი ამ ნერვიულობას, ამ გაღიზიანებას და იკეტება თავის თავში და ფიქრობს. Picrops rakna sogor moikces. Vnahut aba ehla randgomareobashia da ras picrops. Ehla randgomareobashia da ras picrops. Saubris dros azarshi shevdivar kholme da vigatsas egona ro ragatsa metsnieri var da ragatsa tavsudeb metsnierobaze jerdi sadtaro sad metsnieri kho. Ar vits. Ragaz, ai zis, sitwebs, amoi surian home, da, arcupic tebi, ani, citru, ai rasamboben. Ise tavistav zahasiateben, taviant intelect zahasiateben, amitiro, ai titeul sitwa, adamian, rasa citru, isho, isari misi intelect is gamuzahil. Samcuharut, ai aseti adamian, bizarian, era ukzala, memat, citru, isarmat, spela sa, tavisi azri. Ხო, მოკლედ, რვიანის თასები ჩანს აქ და რვიანის გული, რომანტიკული ურთიერთობა, ისევ და ისევ შეხვედრა, შეხვედრა, კი ბატონო, საჩუქრით, სხვათა შორის საჩუქრით მოდის თქვენთან, სამიანის კვერთხები ჩანს, ეს ადამიანი თქვენ სულ გაგვირდებათ, რომ იცოდეთ, სულ გაგვირდებათ, დაკვირვების ობიექტი ხართ თქვენ მისთვის. Titeuli tkveni sitva, titeuli tkveni kceva, titeuli tkveni nabiji sa tzakhvalt, rogor tzakhvalt, raz izavt, raz moimokmedebt, su gakvirdebat, khutianis kvertkhebi. Sheileba igos kamati, sheileba igos nu ragatsa iseti shelaparakeba, magram araperi didi iseti sirtule, dialogis gzit es qvelaperi mogvardeba da dazgnardeba da dashoshmindebit da vnakhot erti tkven rom gsurt. A iseti urtiertobis gagzeleba. Nahot. Tkven rom gsurt iseti urtiertobis gagzeleba, sogor khedavs karti. Isev da isev khutianis tasebi amodis. Tkbilmtsare urtiertoba, kitkhvis nishnebit.
am periodul, ai am etapse, ese chans. Mere da mere, ets adet, rum, ragaț nera, da lacte se surtie, tu băga muștit, tu e. Da sa ucea hebeli. Da ga muștac destrucțiului energie, bi, rugos git harit. Ești jogger, iar este destrucțiului energie, bi, mira. Da li nișlit nervepsicit. Tan a interesat am adamians. Nu, tu e ni diplomat, iuri mit gomit, imitorum, tu e gznoptrom. Tu ar da interesept, și lipe spiro ne bați avides cu engan, nu gonieri calbatoni hartcoin. Magram ta nerviul opt. Radkinda ta aseti nerv, aseti urtier tuba tu i nerviul opt, tu gaharget cu eni energie bi. Gazona sordit, gazona sordit, amui sunt ket tavi suplat, da gaharcelet ise urtier tuba. Argirs, ise urtier tuba și opna sadat, aseut cat arvirebit gicirat partniori. Nu ragața ragaț sașuale pe bit, arhirs. Imit omrom tkerom ertatik nebit saușat, hmertva knasta ertatik od sulda, o jahiba da vada pe. Tkerom ertatik nebit, mereu prugagi cirdebates. Imit omrom. Tsamsuleli, mainz gavat cu enic horebidan. Gesmit, tsamsuleli tua, cu enic partniori, mainz gavat cu enic horebidan. Aia se ti ragața hrik ebit, rom stilot cu enic dabrunebas. Es vergamoi ghebs bolomde. Sheileba am etapse daojakhebamde ki tamars gavs. Magram daojakhebis shemtkhovashi es ikneba sakutari tavis motqueba. Ase ro es gaithvalistsinet chemo kargo kalbatona. Sheileba moigo tken es tamashi sanam daojakhrebit, magram ojakhis situatsiashi tken tu fikrobt rom ojakhi daakaveps. Da, ojahul situația și ubralot verapers verizavs, da, se șemdec, talian stebit, talian. Arian mama ca se birom lebit, talian șenirat, talian advilat, oven ojahsta, median. Amitom argindat, argindat, gonivrulat, moikecit, tutquen, amit. Ho, nu, meșemidzlia, hla modit, Jane Austen sa cevek, it hotaba, Jane Austen sa cevek, it hot rogori situația, chans tkventan. Ise როგორც დამხმარე ტარო შევეკითხოთ აბა როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ახლა რამდენად აი მე მინდა რომ თლიანად თქვენს მხარეს გადმოვიდეს ეს ადამიანი ხომ გესმით მონდომებული ვარ იმიტომ რომ აი ასეთი რაღაცა საშუალებებით ასეთი ხელოვნური დაინტერესებებით კი ბატონო გააჩენთ მუხტს ურთიერთობაში მაგრამ როდემდე როდემდე იქნებით ამ თამაში? ხო თქვენ ხომ ცოდო ხართ, არა? Მოდით ნახოთ როგორ ხედავს ამ ურთიერთობას. ამ ურთიერთობას როგორ ხედავს? ეხლა როგორ ხედავს? ეხლა როგორ ხედავს? ეხლა ხედავს, ნუ ესეთი დაინტერესებულია ეს პიროვნება, რაღაცა საჩუქრები ჩანს, ნახეთ? საჩუქრები, შეიძლება საჩუქარი მოგართვათ კიდევაც რამარცე. შეიძლება ეს ჩანს აქ. Abav nahot, mimdinare periodi, nahot, mimdinare periodi. Mimdinare periodi, rogor aris, ce dai mergevia, mergevia, sadamiani. San, han, kvenk enari, han, ragacnerat, gairi de bahomia, murtier tobas, ragac aesetia. Nahot, abav, moma val și ramdinat chans, ai gagul de bat, nahet, rogor tam urebelisia. Am periodul ese chans, rogor tam gurebeli ese chans ese adamian, gagvirdebat. Didi molodinis ise aqs sakve unari. Lodini, moțta, moțtis unari aqs, dagvirebis unari. Arichkarot, chemi rcheva rom arichkarot. Dagvirdit kargat situatsias. Tu gauzlebt ai aset urtiertobas, mashin tkvenia es partniori. Tu gagzeldeba ragatsa iseti mzime konfliktebit, gamatebit da ragatsa tken titon shekhedavt, tken titon. Tken titon intuitsiura tken titon mikhvdebit ramdinat tkenia es partniori. Ki batono, rogor ara karizmatulia, saintereso-a, kargi ikneba ro tkeni meore nakhevari iqos, magram aris ak ragatsa kide sva sakitkhebits, rotsa tken tskhunda igrznot kargat tavi, gesmit komfortulat am pironebastan. Adamiani ertkhel ibadeba, ertkhel bedinierdeba da ertkhel qvdeba, kho, midis gardatsvalebas gulisqop. Kho, ertkhel khteba es bedinierba. Amitom unda gighirdet tken am pironebastan, daojakheba da sul bednierat, ai urtiert tankhmoba unda iqos mastan.
ურთიერთთანხმობა და არა ის მიზანდასახული კი არ უნდა იყოს რომ აუცილებლად თქვენი გახდეს და ასე შემდეგ. Არა, არ გინდათ მასე. Მიყევით ესე ჰარმონიულად დინებას, მიყევით. Შეიძლება შეეგუოს თქვენს ხასიათს და წამოკვეთ აი ამ ხასიათზე, მოერგოს ასე ვთქვათ. არ იჩქაროთ. Ეს როგორც ეს ჩემი რჩევა, ისე მიიღეთ. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Მე მინდა რომ თქვენ იყოთ ბედნიერი და იმიტომ გარჩევთ აი ასეთ რჩევებს. Იმიტომ რომ ნუ რაღაცა მეც მინახავს ცხოვრებაში, მინახავს და გამიგია კიდევაც, ხო? ახლა არავარ ისე პატარა საგის. Კარგით შემოკარგებო და ლაიქეთ ვიდეო ქვემოთ, დააწკაპეთ. Თითოეული თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია. ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.